ბიტკოინის ფასი $34,000 დაეცა. Cardano-ს ქსელში დეცენტრალიზებული გადამცვლელი ამუშავდა. სალვადორის ბიტკოინ ფონდმა კი დამატებით 410 ბიტკოინი იყიდა. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და თქვენი მყოფებით არხზე ბიტდილერი. ამ და სხვა საინტერესო საკითხებს განვიხილავთ დღევანდელ ვიდეოში, ასე რომ აუცილებლად გვიყურეთ ბოლომდე. Როგორც ნახეთ, ბიტკოინის ფასმა გააგრძელა კორექცია და დღეს მინიმალურ მნიშვნელობამ $34,200 შეადგინა. გუშინდელ ვიდეოში მოგიყევით იმის თაობაზე, რომ დიდი ალბათობით bear market-ში გადავედით, რაც კარგად ჩანს multi time frame-ზე ტრენდის დარღვევით. ბიტკოინის ფასმა ვერ მოახერხა სწრაფი დაბრუნება $41,000 დიაპაზონში და ამის ნაცვლად გააგრძელა კორექცია. ასევე მნიშვნელოვანი კორექცია მიმდინარეობს მსოფლიო საფონდო ბაზრებზეც, რაც დაკავშირებული არის ფედერალური რეზერვის მიერ საპროცენტო განაკვეთების ზრდასთან. აქვე მინდა გავიხსენო ის სკეპტიკოსები, რომლებიც მუდმივად მიმტკიცებენ, რომ კრიპტოვალუტა და საფონდო ინდექსები ერთმანეთთან კავშირში არ არის. როგორც ხედავთ, კავშირი თვალსაჩინოა. რა თქმა უნდა, შესაძლოა 100%-იანი კორელაცია არ არსებობდეს, თუმცა უმეტესწილად ისინი ძალიან მსგავსია. კრიპტოვალუტები არ არსებობენ გლობალური ეკონომიკისგან ცალკე. ისინი ამ ფინანსური სისტემის ახალგაზრდა სექტორია და მასზე მნიშვნელოვანი გავლენა აქვს საფონდო ბაზარს. როგორც გახსოვთ, ილონ მასკმა ფედერალური რეზერვის აღნიშნული პოლიტიკა დაასახელა სოფლიო რეცესიის ერთ-ერთ ძირითად მიზეზად. ასევე მასკის აზრით, რეცესია აუცილებლად მოხდება ამ წლის გაზაფხულ-ზაფხულის მონაკვეთში. მოდით ახლა ცოტა პოზიტიურ სიახლეებსაც შევეხოთ. აღნიშნული კორექციის ფონზე სალვადორის ბიტკოინ ფონდმა 410 ბიტკოინი იყიდა, რაც სალვადორს მთლიანობაში $15 მილიონი დაუჯდა. სალვადორის პრეზიდენტმა ამის შესახებ განაცხადა საკუთარ ტვიტერში და დაამატა, რომ ამჟამად ზოგიერთი ადამიანი ძალიან იაფად ყიდის ბიტკოინს. ბოლო შეძენის ჩათვლით სალვადორის ბიტკოინ ფონდში 1651 ბიტკოინია, რაც $49 მილიონს შეადგენს. ბუკელეს ეს ნაბიჯი გააკრიტიკა ცნობილმა ბიტკოინ დათვმა პიტერ შიპმა, რომელმაც ამ შენაძენს ტყუილად გადაყრილი ფული უწოდა და გააფრთხილა ბუკელე თავი შეიკავოს ბიტკოინის ყიდვისგან. პიტერ შიფის ამ კომენტარს უპასუხა ბიტკოინ ანალიტიკოსმა პიტერ მაკლასომ, რომელმაც შეახსენა შიფს, რომ იგი 2013 წლიდან მოყოლებული ხალხს არწმუნებდა იმაში, რომ ბიტკოინში ინვესტირება ფულის ტყუილი გადაყრა არის. როგორც ხედავთ, შიფის ეს რეკომენდაცია არ ყოფილა კარგი საინვესტიციო რჩევა, რადგან 2013 წლის შემდეგ ბიტკოინის ფასი დაახლოებით 200-ჯერ გაიზარდა. Cardano-ს ქსელში კი რიგით მეორე DEX-ი გაეშვა, თუმცა ყველაფერს უპრობლემოდ არ ჩაუვლია. 20 იანვარს Cardano-ს ქსელში მოხდა Sunday Swap-ის გაშვება, რომელიც წარმოადგენს დეცენტრალიზებულ გადამცვლელს. თუმცა მომხმარებლებმა მალევე აღმოაჩინეს ხარვეზები ტრანზაქციების დამუშავების თვალსაზრისით. Cardano-ს ქსელი გადატვირთული აღმოჩნდა დიდი რაოდენობის მომხმარებლების გამო. შედეგად ტრანზაქციები შეცდომით ან საერთოდ არ სრულდებოდა. Sunday Swap-ი მეორე DEX-ია Cardano-ს ქსელში. პირველის გაშვება მოხდა გასული წლის ნოემბერში. მთლიანობაში Sunday Swap-ის გაშვება მაჩვენებს Cardano-ს ქსელში არსებული რიგი პრობლემები, რომლის მოგვარებაც უნდა განხორციელდეს smart კონტრაქტების სპეციალური აპდეითით, რომელსაც პლუტო ქვია. აღნიშნული ცვლილების შემდეგ ქსელის გამტარობა დაახლოებით 2-ჯერ უნდა გაიზარდოს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მუშაობა smart კონტრაქტების გაუმჯობესების კუთხით, რაც ასევე ხელშეუწყობს Sunday Swap-ის გამართულ მუშაობას. უკრაინაში კი კრიპტოვალუტების პოპულარობა იზრდება. ქვეყნის მოსახლეობა კარგად ერკვევა ტერმინოლოგიაში. იციან საფულეების შექმნა და კრიპტოვალუტის გამოყენება. ინფორმაცია ცნობილი გახდა Gradus Research-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგად, რომლის ფარგლებშიც გამოიკითხა 18-დან 24 წლამდე ასაკის 1000 მოქალაქე. აღნიშნული გამოკითხვა ჩატარდა 13 იანვარს. არსებული მონაცემებით, გამოკითხულთა 20%-ს ერთხელ მაინც უყიდა კრიპტოვალუტა. გამოკითხულთა 56%-მა იცის, რა არის კრიპტოვალუტა, 5%-ს კი უმუშავია კრიპტოვალუტასთან ან ბლოკჩეინთან. გამოკითხულთა 77%-მა იცის, როგორ უნდა გახსნას კრიპტოვალუტის საფულე. Chainalysis-ის მონაცემებით, კრიპტოადაპტაციის გლობალური რეიტინგით უკრაინა მსოფლიოში მეოთხე ადგილს იკავებს. მეგობრებო, ჩემი პირადი სურვილია, რომ ჩვენც დავეციოთ ამ კარგ საქმეში უკრაინას. თუ თქვენც გაქვთ ამის სურვილი, გაუზიარეთ ბიტდილერი თქვენს მეგობრებს, რათა უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს კრიპტოს შესახებ საქართველოშიც. და ბოლოს საინტერესო სიახლე, წამყვანი კრიპტო ბირჟა FTX-ისგან. ბირჟამ გადაწყვიტა გამოუშვას საკუთარი სადებიტო ვიზა ბარათი და მის მფლობელს შეეძლება ბირჟაზე არსებული აქტივებით სხვადასხვა მაღაზიებში შეასრულოს გადახდის ოპერაციები. გადახდის პროცესში მოხდება კრიპტოვალუტის ავტომატური კონვერტაცია, რაც ძალიან გაამარტივებს კრიპტოვალუტის გამოყენებას ყოველდღიურ გადახდებში. ჩემი აზრით ძალიან კარგი ინიციატივაა და იმედი მაქვს, ბარათის გამოყენება საქართველოს მოქალაქეებსაც შეეძლებათ, რაც ძალიან გაამარტივებს კრიპტოოპერაციებს საქართველოში. ასევე მეგობრებო, თუ ჯერ არ გაქვთ ანგარიში FTX-ზე, ვიდეოს აღწერაში დავტოვებ ლინკს. შეგიძლიათ გადახვიდეთ და დარეგისტრირდეთ.
დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. მადლობა ყველას, ვინც ბოლომდე გვიყურეთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ იგი. გამოიწერეთ არხი bitdealeri. ფინანსის, ტრეზორის და ნექსოს ლინკები ასევე ვიდეოს აღწერაში იქნება. მე კი ამით დაგემშვიდობებით და შევხვდებით ძალიან მალე. დროებით.